ადამიანი დღეში 50-დან 100-მდე თმის ღერს კარგავს. სპეციალისტების მოსაზრებით, თმის ცვენა დაკავშირებულია რამდენიმე ფაქტორთან. ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი, რომლის თავიდან აცილება თითქმის შეუძლებელია. ასაკი, წონის მნიშვნელოვანი კლება, სტრესი და არაჯანსაღი კვება, რადგან ნაკლები რაოდენობის კალორიების მიღებამ შესაძლოა თმის მნიშვნელოვანი ცვენა გამოიწვიოს. თმის შეთხელების მიზეზი შესაძლოა გახდეს ვარცხნილობებიც. ხშირ შემთხვევაში ცვენას ხელს უწყობს თმის უთოს მაღალ ტემპერატურაზე გამოყენება. სპეციალისტების განცხადებით, ამ პრობლემის მიზეზი შეიძლება იყოს გარკვეული მედიკამენტების გვერდითი ეფექტიც. ადამიანები თმის ცვენას სტრესის დროსაც განიცდიან, თუმცა ეს პროცესი დროებითია. სპეციალისტები თმის ცვენის თავიდან ასაცილებლად მოქალაქეებს ურჩევენ სავარცხლის სწორად შერჩევას, ნიკოტინის მიღების შეწყვეტას და სკალპის რეგულარულ მასაჟს. მათი განმარტებით, ორგანიზმისთვის მნიშვნელოვანია დღის განმავლობაში 2 ლიტრი წყლის მიღება და დღე-ღამეში 7-8 საათი ძილი.